აჩრდილი. მარად და ყველგან საქართველო მე ვარ შენთანა. მე ვარო შენი თანამდევი უკვდავი სული. შენთა შვილთ სისხლით გული სრულად გარდამებანა. ამ გულში მე მაქვს შენი აწმყო, შენი წარსული. მეცა ვტანჯულ ვარ, ჰე ბეტკრულო შენის ტანჯვითა, შენისა ცრემლით თვალნი ჩემნი მიტირებია. მეც წარტყვევნილ ვარ წარსულთ დღეთა შენთა ნატვრითა, შენის აწმყოთი სული გული დამწყლულებია. წარვლილთა დღეთა შენთა მახსოვს დიდებულება. ვიცი რომ იყავ ერთხელ შენცა მორჭმულ ძლიერი, შენცა გფენია ქვეყნის მადლი თავისუფლება. ეხლა აღგვილა ყველა ეს ვითარცა მტვერი და ძესა შენსა დღეს არც კი სწამს შენი აღდგენა. განწირულების შთასდგომია მას გულში წყლული, მას დაჰკარგია ტანჯვათ შორის შენ და მირწმენა და დაუგდიხარ ვით ტაძარი გაუქმებული. ვიდრე ძე შენი არ გაიკვლევს ზოგად ცხოვრებას და მცნების ნათლით ზიაღზიდულ ამაღლებული ჭკვით არ გასჭვრიტავს საზოგადო ცხოვრების დენას, იმ დრომდე იგი უიმედო შეწუხებული უქმისად რტვინვით გულის წვითა მწარე ცრემლს დაღვრის, მაგრამ არ ირწმენს წამებულო შენს აღდგენასა და იგი ცრემლი ურწმენობის ეჭვის და ტანჯვის ღაღადებს მხოლოდ ძისა შენის უძლურებას. აქ არ ვის დიდსა თუ პატარასა ქვეყნის ტკივილით არ სტკივა გული. დახვიწყებია რომ ქვეყნა ცასა ღვთათმა უცია მარტო მამული. დახვიწყებია რომ დიდი არის ღვთისა წინაშე იგი ცხოვრება, რომელიც ქვეყნის წვითა დამწვარი ქვეყანასავე შეეწირება. წმიდაა იგი, ვისაც ეღირსა მამულისათვის თავის დადება, ნეტა იმ ვაჟკაცს, ნეტა იმ გმირსა, ის თავის ხალხში აღარ მოჰკვდება. მას განაცოცხლებს სიმღერა ხალხთა, შორს საუკუნეთ ეტყვის მის სახელს და არაერთხელ ჭაბუკთა ყრმათა ხმლის ტარზეთ ძლიერსა უთრთოლებს ხელს. იმ სიმღერას რა ისმენს მხცოვანი, სიბერის ჟამსა კვლავ მოიფონებს. გმირის სიკვდილი სახელოვანი ახლაც ცხოვრებას მას მოანდომებს. აკვანზეთ დედა უმღერებს შვილსა ტკბილი სახმითა იმ სიმღერასა და თუ ინატრებს რასმეს მისთვისა, ინატრებს გმირის მის დიდებასა. და უფრო ხშირად იმღერს ქალწული, გმირს მოიგონებს და გამხნევდება, ყოველი იმღერს და სხვა მორჭმული გმირი იმღერით დაიბადება. მაგრამ ქართველნო სად არის გმირი, რომელსაც ვეძებ, რომლისთვისაც ვსტირი? იგი აღარ გყავთ. მის მოედანი ჯაგით აღვსილა ვერა ნათქმნილა. გმირის დამბადი დიდი საგანი თქვენში სპობილა და წაწყმედილა. გადასდგომიხართ თქვენ ქართველობას და გინგრევიათ დიდი მამული, რაღა დაჰბატავს თქვენში დიდს გრძნობას, რითი აღტკინდეს ქველისთვის გული. თქვენს გარს მადლითა სავსეს ბუნებას შეუკრებნია ყოველიფერი, რომ მისცეს თქვენში ზრდა დიდ ცხოვრებას, ჰყოს იგი ძლიერ და ბედნიერი. ვიშ ეს ქვეყანა ხმელეთის თბალი, დიდი სამოთხის კუთხე პატარა, ქედმოდრეკილა ნაღვლით საწყალი, რომ მისი ტრფობა თქვენში შემწყდარა, რომ დაგიგდიათ უმწეთ, უნუგეშ, თქვენი სიავით დაწყლულებულა, თქვენგან გმობილი უცხოს კალთის ქვეშ, ვითა ობოლი შეფარებულა. ხოლო აქაც კი ვრდომილთ შორისა ღვთის ნაპერწკალი ზოგჯერ აღკრთების. ქვეყნის წარხვდომას გული ზოგისა შეებრძვის და არ ემორჩილების, მაგრამ ლალვა, შური და მტრობა იმ ზოგთა შორის ძღრმად ჩანერგულა, ამა ჭირთაგან მათი მხნეობა აღძვრისა უმალ გაცვდებულა. აგერ ორ-სამ კაცს რაღაც უგრძნიათ, ქვეყნისა სახსრად ერთად მოდიან, ერთი საქმისთვის გაუღვიძნიათ და ერთმანეთს კი არ ენდობიან. ერთმანეთისა მათ სიკეთე შურთ, თუმც ერთისათვის თითქო იღვწიან, თვით ამხობენ მას, რის აღდგენაც სურთ, თვით შველიან მას, რასაც ებრძვიან. დედა ღვთისაო, ეს ქვეყანა შენი ხვედრია. შენს მეოხებას ნუ მოაკლებ ამ დანჯულს ხალხსა. საღმრთოდ მიიღე სისხლი, რომელ ამ ხალხს უღვრია. ჩაგრულთ სასო ნუ არიდებ მოწყალე თვალს. რაცა ტანჯულა ეს ქვეყანა ტანჯვათ ეყოფა. მოეცი ძალი და ვრდომილსა კვლავ აღდგომისა. სახელოვანი განუახლე წარსულ დღეთ ყოფა. მამაპაპური სული გული მოჰმადლე შვილსა. ძლიერო ღმერთო, შენთვის ბრძოდნენ ქართულისა ძენი და საბამით ვეარ იციან რა არ მშვიდობა. იკმარე საღმრთოდ მათ პატიჟნი და სისხლის ძღვენი, თუ რამ შეგცოდეს შეისყიდეს ტანჯვით შენდობა. მოჰმადლე ქართველს ქართulis ნდობა და.